განმოგდობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ კვლავ წმინდა გრიგოლ ნოსელის მოძღვრების შესახებ გვექნება საუბარი, იმ გამოხმაურებათა კვალობაზე, რაც ჩვენს წინა საუბრებთან დაკავშირებით იყო. გრძნობთ, რომ წამოჭრილ საკითხთან დაკავშირებით, ესე იგი ერის წინამძღვრობის შესახებ, საეკლესიო სწავლებასთან დაკავშირებით, რაც ყველაზე უფრო ჩამოყალიბებულად წმინდა გრიგოლ ნოსელმა გამოთქვა, აი ამასთან დაკავშირებით ინტერესი ძალიან დიდია. ჩვენ მისი ერთი კონკრეტული ნაშრომის საფუძველზე განვიხილეთ ეს მოძღვრება, ნაშრომისა, რომელსაც მოსეს ცხოვრება ეწოდება, რომელშიც რამდენიმე გვიწევს ამის აღნიშვნა, მაგრამ ვფიქრობ აუცილებელია, იმიტომ რომ ახალ საუბრებს, ახალ გადაცემებს შესაძლოა ისეთი მსმენელიც შეემატა, რომელიც წინარეს არ უსმენდა, მათაც რომ გარკვეულობა ჰქონდეთ ასეთ მსმენელებსაც, თუ რაზეა საუბარი, ლავ განვმარტავთ, რომ აღნიშნულ ნაშრომში ბიბლიური თხრობა, ისტორიული გადმოცემა მოსეს ცხოვრების შესახებ წმინდა გრიგოლ ნოსელის მიერ განჭვრეტილია პარალელურად, ესე იგი ყოფითი თხრობის პარალელურად სულიერი სიღრმით, სულიერი თვალით და მოსეს როგორც ღვთისმაძიებელი და გარკვეულ მომენტში ერის წინამძღვრად დადგინებული მოღვაწის ნიმუშის კვალობაზე გრიგოლ ნოსელისგან ყალიბდება დიდი მოძღვრება ზოგადად განხვრთობის გზის შესახებ, ზოგადად ერის მეწინამძღვრეობის და მეწინამძღვრეობის ტვირთველი პირის აუცილებელ საღვთო თვისებათა შესახებ. ჩვენ ხაზგასმით მიუთითებდით, რომ ეკლესიური სწავლება აბსოლუტურად გამორიცხავს შესაძლებლობას ერის ნამდვილ წინამძღვრად ისეთი პიროვნების წარმოჩენისას, რომელსაც არ ამკობს ჩვენს მიერ წინა საუბრებში განხილული თვისებები, ის თვისებები, რაც მოსე წინასწარმეტყველმა ისტორიულად, პიროვნულად შეიძინა და რითაც მან ნიმუში მოგცა ზოგადად ერის წინამძღვრისა, თუ რა თვისებების მეუნჯე, რა თვისებათა დამტევი და შემსიხორცებელი, საკუთარ პერსონაჟში განმახორციელებელი უნდა იყოს ამგვარი მოღვაწე. ჩვენ აღნიშნავდით, რომ განხვრთობის გზაზე მდგომი პიროვნება პირველ აუცილებელ საფეხურად, ქვაკუთხედად განხვრთობისა განიწმენს საკუთარ თავს, ანუ წარმატებულად განვლის განწმენდელობით ეტაპს, განწმენდელობით ხარისხს, როდესაც იგი მოიკვეთს ამასოფლის საცდურს, ამასოფლის საცდურთაგან უკვე აღუძრველი არის, ვნებათაგან აღუძვრელია. ამ მდგომარეობას ეკლესიის მამათა მიერ სპეციალური ტერმინი აქვს განკუთვნილი. ეს ტერმინი სხვადასხვა დღესაც გამოიყენება განსხვავებული შინაარსით, აპათეია. დღეს ჩვენ რომ ვიყენებთ ტერმინს აპათია, ეს გახლავთ საეკლესიო, უფრო მეტიც შეიძლება ითქვას ასკეტური ღვთისმეტყველებისთვის ნიშანდობლივი ტერმინი აპათია, რაც პირდაპირ თარგმანით ქართულად ნიშნავს უვნებობას, ვნებათაგან აღუძვრელობას, რაც საზოგადოდ ასკეტური ღვაწლის გამწმენდელობითი მოღვაწეობის მწვერვალად არის შერაცხილი დიდ ღვთისმეტყველთა მიერ. აი ამ აპათეის მიღწევა, უვნებობის საფეხურის, უვნებობის მწვერვალის მიღწევა სავალდებულოა ნებისმიერი მოღვაწისთვის, რომელიც განხვრთობასგან იზრახავს. თავად ეს განწმენდა განხვრთობა არ გახლავთ, მაგრამ ესაა აუცილებელი საფუძველი განხვრთობისა, მომზადება საკუთარი პიროვნებისა ღვთიური გამობრწყინების მისაღებად, რაც თავისთავად უკვე განხვრთობის უდიდესი გამოვლინებაა, თუმცა არა უმწვერვალესი. მოსე წინასწარმეტყველმა მსგავსად განიწმინდა თავისი თავი. ჩვენ იმაზე საუბრობდით, რომ თვით ამ ეტაპსაც თავისი წანამძღვრები აუცილებლად აქვს. ამ დიდ ღვაწლში, განხვრთობის ამ პირველ დიად ხარისხში, სანამ პიროვნება ყოვლითურთ განიკუთვნებდეს თავის თავს, მას წინარე ეგრეთ წოდებული ქვესაფეხურები, ქვეეტაპები, ქვეხარისხები აქვს გასავლელნი. ამას ხელმეორედ აღარ განვიხილავთ, მხოლოდ იმ მეტყველ ნიშანზე გავამახვილებთ ყურადღებას, რომ დიდი მიზანდასახულობისათვის, დიდი ღვაწლისათვის განკუთვნილი, ღვთისგან განკუთვნილი პიროვნება, რომელიც მართალია წინასწარი მღელვარებით და მისთვის განკუთვნილი ტვირთის სიმძიმის სრული გაცნობიერებით ცდილობს განეკრძალოს საღვთო ვალდებულებას, მაგრამ ამავე დროს მორჩილების აუცილებელ და საღვთო სათნოებასაც აღასრულებს, რომლის გარეშე ცხონება შეუძლებელია. ესე იგი, ტვირთის საზიდად თავისი თავი არ მიაჩნია ღირსად, არ მიაჩნია იმგვარი ახოვანების მქონედ, რომ ეს საღვთო ტვირთი ერის მეწინამძღვრეობისა მომავალში, რაც მას აუცილებლად უნდა განეკუთვნოს, აი ეს შეძლოს ამის სიდვა, ამის ატანა, მაგრამ რადგან ღვთისგან ეკისრება ეს ვალდებულება,
ერთი მხრივ ამგვარი წარმომავლობა ვალდებულებისა, რომ ეს ღვთისგან მოდის ეს სულიერი ბრძანებულება, მას დიდ ძალას აძლევს, საკუთარ თავზე აღამატებს მას, აღამაღლებს საკუთარი თავის უნარზე და დამტევნელობაზე, მაგრამ მეორე მხრივ უცნობიერებს იმასაც, რომ თუნდაც არ შეეძლოს ვალდებულია მორჩილების კანონი აღასრულოს. რადგანაც, როგორც ეს ეკლესიის მამათაგან ხშირად არის ხაზგასმული და სხვათა შორის ქართულ სინამდვილეშიც აბო ტფილელის ავტორის იონე საბანიძის მიერაც სოლომონ ბრძნის საღვთო სიტყვები ჭეშმარიტად, რომ შვილი ურჩი წარსაწყვეტელსა მიეცესო. საეკლესიო მოღვაწეობის უდიდესი ნაწილი სწორედ ამ სიტყვათა წინაშე, ღვთის შიშის წინაშე, საკუთარი პიროვნული ნების სრული მოკვეთით აღასრულეს ეკლესიის მამებმა, თორემ არც ერთი მათგანი პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, საკუთარ თავს წინასწარ არანაირად არ თვლიდა იმის ღირსად, რომ ვთქვათ რაიმე დიდი სამოღვაწეო საქმე აღესრულებინა, ვთქვათ მოექცია რომელიღაც ქვეყანა ეკადაგაი, ამ და რაღაც განსაკუთრებული მნიშვნელობის საღვთისმეტყველო შრომა დაეწერა. გნებავთ ჰაგიოგრაფიული აღწერილობა მოეცა და სხვა. ყოველივე ეს იმდენად აღმატებულად წარმოუჩნდებოდათ მათ, რომ საკუთარი თავის შესაძლებლობებზე მათი ამტანობის შესაფარდისად ბევრად მძიმედ ეჩვენებოდათ და მხოლოდ მათი სურვილი რომ ყოფილიყო ისინი ამ ღვაწლისგან საკუთარ თავს როგორც უღირს განაშორებდნენ. მაგრამ სულიერი საღვთო იძულება, ამას საღვთო იძულება ეწოდება, იძულება არა პიროვნულ ნებაზე ძალდატანებით, არამედ პიროვნული ნების უკეთწოდნით. საუფლო ყოვლისმცოდნეობამ უკეთ იცის ესა თუ ის პიროვნება რისი დამტევია, რისი აღსრულების შემძლეა, ვიდრე თვითიმ პიროვნებამ. ამიტომ ამ შემთხვევაში პიროვნული ნების უკეთმცოდნე, ადამიანური პიროვნული ნების უკეთმცოდნე უფალი ამ პიროვნულ ნებას მისთვის შესაფერის ტვირთსგან უწესებს, თუნდაც რომ იმ პიროვნებამ საკუთარი შესაძლებლობები არ იცოდეს და წინდაწინვეთ საკუთარ თავს განაკრძალებდეს, განაშორებდეს ამ ტვირთისგან. ღვთისნებას იმიტომ არის მინდობილი წმინდანთა მწყობრი, რომ სწორედ ეს საფუძველი აქვს მათ გულმოდგინებას საუფლო საქმეთა აღსრულებისას, რომ პირადი ხედვით ისინი ამის შემძლენი არ არიან და უფრო მეტად ამის ღირსნი არ არიან, მაგრამ ამავე დროს ისიც უწყიან, რომ საუფლო ყოვლისმცოდნეობა გაცილებით უკეთ ჭვრეტს მათ შესაძლებლობებს და რადგან დაეკისრათ ღვთისგან, ვალდებულნიც არიან, რომ აღასრულონ. და ყველა ასეთ შემთხვევაში წინამძღვარი მათი ღვაწლსა გახდათ სწორედ ეს სიტყვები და შიში ამ სიტყვათა წინაშე, ამ სიტყვებში ნაგულისხმევი შინაარსის წინაშე, რომ შვილი ურჩი წარსაწყვეტელსა მიეცესო. ამან გადაადგმევინა უაღრესად გაბედული სამოღვაწეო ნაბიჯები მრავალ დიდ საეკლესიო მამას და უდიდესი საგანძური მოღვაწეობისა, გნებავთ საქმითი მოღვაწეობისა, გნებავთ ხედვითი მოღვაწეობისა, ეს გამორჩეული ნაყოფი და სიკეთე ეკლესიის მამათა ღვაწლისა სწორედ ამ სიტყვათა მიმართ საღვთო კრძალვით განწყობილმა მოღვაწეებმა აღასრულეს და ეს სიტყვები გახდა მიზეზი, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, უდიდესი საბოძვარისა, რაც შემდგომ და შემდგომ თაობებს და დღევანდელ თაობას მორწმუნეებისას ესოდენ უხვად აქვს მომადლებული და გადმოცემული მემკვიდრეობით წინა თაობებისგან. ასეთი წიაღსვლა რატომ განვახორციელეთ, რომ მოსე წინასწარმეტყველიც როგორც ნიმუში განღვთობის გზაზე მდგომი პიროვნებისა, რა თქმა უნდა თავის თავს არ თვლის ღირსად, თავის თავს არ თვლის შემძლედ იმისა, რომ ეს დიდი მისია აღასრულოს, განღვთობის მწვერვალზე ავიდეს და შემდგომ როგორც აუცილებელი პირობა განღვთობისა სხვებსაც უწინამძღვროს იმ სიმაღლისკენ, რომელიც მან დაიპყრო. მაგრამ საღვთო ვალდებულება მკვეთრად ვლინდება მასზე და ჩვენ ბიბლიური თხრობიდანაც ყოველ მუხლში, ყოველ აღწერილობაში მოსეს მოღვაწეობასთან დაკავშირებით ვგრძნობთ საუფლო ნების მბრძანებლურ გამოვლინებას, მხოლოდ იმ გაგებით ჩვენ თუ ეს საფუძველი არ გვაქვს ამგვარი ეპიზოდების კითხვისას, რომ ამ თვალით წავიკითხოთ და განმარტოთ სხვადასხვა ადგილი წმინდა წერილსა, აუცილებლად დიდ ცდომილებაში ჩავარდებით და მივალთ იმ დასკვნამდე, რომ უფალი ძალადობრივად, ძალმომრეობითად, ტირანულად ამოქმედებს ამა თუ იმ პიროვნებას მიუხედავად ამ პიროვნების ნებისა. აქ ჩვენ პირდაპირ გაგებით ძალადობასთან კი არ გვაქვს საქმე, აბსოლუტურად შეუძლებელია მსგავსი რამ, იმიტომ რომ არაერთის აგვინიშნავს და ეს დოგმატია რჯულია ეკლესიისა, წმინდა გრიგოლ ნოსელისვე სიტყვებით გამოთქმული, რომ იძულებით ქმნილსა არაოდეს ვიტყვით სათნოებად.
აი ამ გაგებით იძულება კი არ არის, როგორც უკვე აღნიშნეთ, არამედ ეს გახლავთ იმავ თუ კონკრეტულად მოსეწინასწარმეტყველს ავიღებთ ამ შემთხვევაში ნიმუშად, იმავე მოსეწინასწარმეტყველის შესაძლებლობათა გაცილებით ზედმიწევნით და აბსოლუტურად უცდომელად ცოდნა ყოვლის მცოდნე ძალისგან, ვიდრე ეს თვით მოსეწინასწარმეტყველმა უწყის. ამიტომ სწორედ იმ ხვედრს განუკუთვნებს მას, რისი აღმსრულებელი შინაგანად ეს პიროვნება არის. და არ განუკუთვნებს მეორეს, თქვათ მის ძმას, არ განუკუთვნებს მესამეს, რომლებიც მოსეს გვერდით თანამოღვაწენი არიან, მაგრამ იმ დიდი მისიის აღმსრულებელი კონკრეტულად მოსია. გარეგნულად თითქოს ნაკლებ შემძლე ამისა, ენა ბრგვილი და პირადადაც ყოვლითურთ მონდომებული, რომ ეს ღვაწლი თავიდან აიცილოს, მაგრამ ღვთიური სულიერი ბრძანებულების წინაშე საღვთო მორჩილება აღასრულებინებს მას, მისი გაგებით, მისი ცოდნით, მისთვის შეუძლებელს. და შესაძლებელია არაიშვიათად მართლაც შეუძლებელია და კაცთათვის საზოგადოოდ დიდი ღვაწლის, გამორჩეული საღვთო ღვაწლის აღსრულება საკუთარი შესაძლებლობებით ყოველთვის შეუძლებელია, მაგრამ აქ გამორჩეულობა პიროვნებისა სწორედ იმ ხრივ ვლინდება, თუ ვინ განუკუთვნებს თავის ნებას სრულყოფილად ღვთის ნებას. აი ეს გახლავთ ნებისმიერი სამოღვაწეო საქმის აღსრულების საფუძველი. არა ის, რომ ესა თუ ის პიროვნება მართლაც შემძლეა, დამოუკიდებლად თავისი ძალებით, ესე იგი ღვთის შეწევნის გარეშე რაიმე გამორჩეულად კეთილის და მნიშვნელოვანის აღსრულებისა, არამედ ამ ყოველივეს აღსრულებას საფუძვლად უდევს ამ პიროვნების ნებელობითი მინდობა ღვთის ნებისადმი. რამდენად მეტად მიენდობა ესა თუ ის პიროვნება საუფლო ნებას, იმდენად მეტად აღმატებულ საქმეს აღასრულებს ის. ვინც სრულად დაუქვემდებარებს თავის ნებას საღვთო ძალას, საღვთო ღვთიურ ნებელობას, ყველა იმ საქმის სრულყოფილად აღსრულებელი გახდება, რაც ღვთისგანვე მიეცემა მას. თორემ უფლის სიტყვები, რომ კაცთაგან შეუძლებელ არის გარნა არა ღვთისაგან, აი უფლის ეს სიტყვები თუ არ არის ადამიანისგან გაცნობიერებული და ადამიანი თვლის, რომ მისგან არის რაღაც შესაძლებელი და მისგან არის რაღაც შეუძლებელი, მაგრამ ორივე შემთხვევაში თავის თავს განუკუთვნებს შემძლეობასაც და შეუძლებლობასაც, ასეთი ადამიანისგან ღვთის წინასწარ განზრახვითა და წინასწარ გამორჩევით არავითარი საქმე არ აღსრულდება. ღმერთი არ გამოარჩევს ასეთ პიროვნებას, იმიტომ რომ ეს პიროვნება საკუთარ ნებაზეა მინდობილი, რაღაც ხიბლისმიერად მან შეიძლება მართლაც აღასრულოს, ან თავისი თავი მოატყოს, ან სხვები მოატყოს, რაღაც შეიძლება საკუთარი თავის გარშემო, საკუთარი თავის წინაშე შეიქმნას ცრუ წარმოდგენა გამორჩეული ძალისხმევის შესახებ, მაგრამ არსებითი ნაყოფი არასოდეს არ გამოვლინდება, ხელშესახები მიღწევა და წარმატება მისგან არასოდეს არ მიიღწევა, რადგან იმიტომ რომ ყოველივეს აღმსრულებელი, როგორც ეს ნებისმიერი მორწმუნისთვის აბსოლუტურად ცხადია, მხოლოდ საუფლო ნება და ადამიანი იმ ზომამდე აღასრულებს საუფლო ნებას, რა ზომამდე საკუთარ ნებას განუკუთვნებს მას. მოსეწინასწარმეტყველმა ყოვლითურთ განუკუთვნა და დაუქვემდებარა თავისი ნება ღვთიურობას, ის განეკრძალვოდა დიდ ღვაწლს, მაგრამ ისიც უწყოდა, რომ ყოველივეს აღსრულება შესაძლებელია ღვთისგან, ღვთიური ნებისგან და ამ ნებას მინდობილმა გადალახარა პირველი საფეხური, რაზე ჩვენ საუბარი დავიწყეთ, გამწმენდელობითი ღვაწლი, ღირსი გახდა ჭეშმარიტად იმ ეპოქისთვის, ძველი აღთმის ეპოქისთვის უცხო, უმწვერვალესი ღვთის გამორწყინების დატევნისა, როდესაც ცეცხლმოდებული მაყულის ბუჩქი იხილა მან, მაყულის ბუჩქი, რომელიც ამ ცეცხლის მიერ არ იწვებოდა, რითაც სამომავლო უდიადესი საიდუმლო გაეცხადა მას ღვთისგან გაცებისა ქალწულის მიერ, ქალწულისგან ხორცშესხმული ღმერთის შობისა, რაზე ჩვენ დეტალურად საუბარი გვქონდა. აი ამ ორი ეტაპის შემდგომ, როგორც საუბრობდით, მოსეწინასწარმეტყველი ღირსი ხდება ღვთის სულიერი განწესებით, ღვთის ამ ღვაწლისკენ წინასწარვე ხმობით და უკვე საქმეში რეალიზებით ერის წინამძღოლობისა. რითაც ჩვენ მკაფიოდ გვესწავლება, რომ ეს ორი საფეხური ერის წინამძღვრისთვის საკმარისია, ესე იგი პიროვნება რომ დადგინდეს ერის წინამძღვრად, მან გამწმენდელობითი ხარისხი უნდა განვლოს, გასხიოსნებითი ხარისხი უნდა განვლოს, ანუ ღვთიური გამორწყინების დამტევი უნდა გახდეს, ამით ამ გამორწყინებით განიბრწყინოს მისი შინაგანი კაცი, რაც პირდაპირ მნიშვნელობით სინათლით, ფიზიკური სხივით განათება, რა თქმა უნდა, არ გახლავთ. აბსოლუტურად ცხადია, რომ ესაა საღვთო ცოდნით და სათნოებითი ღვთისადმი მსგავსებით ადამიანის გაბრწყინება და გამშვენება
და ასეთი პიროვნება შემკობილი ცოდნით, როგორც მოსე წინასწარმეტყველი იყო, არა მხოლოდ მაცხოვრებელი ცოდნით, რაც არის სამოთხისეული ხეცხოვრებისა, რისი სიმბოლოც არის მოსე წინასწარმეტყველის გამოზრდა მისივე დედისგან, ანუ ეკლესიური საზრდო, ესე იგი არა მხოლოდ ამ ცოდნით, არამედ ამასოფლისეული ცოდნით, რადგან გარკვეული სიკეთენი იკაც მოიპოვება კვლავაც ღვთივწარმომავლობისა, ყველა ეს სიკეთე ამა ქვეყანაში მიმოფანტული ხსენებულმა პიროვნებამ უნდა გამოკრიბოს ამ სოფლისგან ჭეშმარიტ წიაღში ყოველივე ეს დააუნჯოს, ისე როგორც ისრაელმა ეგვიპტის მთელი სამკაულები თავისთვის მოიპოვა, ეგვიპტელები განიძარცვნენ ამ სამკაულებისგან და აქ სწორედ ის სწავლება ნაგულისხმევი და შეიძლება ითქვას აშკარად გამოთქმული, რომ ამასოფელს ღირსეული პიროვნება ყველა სიკეთისგან განძარცვავს და არ შეიძლება რომ რაიმე ღირსება, რაიმე სიკეთე იყოს იმგვარი, რაც ამ წუთისოფლისთვისებისა იყოს. ყველაფერი რაც სიკეთეა, აუცილებლად ღვთიური წარმომავლობისა, ღვთიური ღირსებისა და განხრობის გზაზე მდგომი პიროვნება ამ ყოველივეს ისრაელისებრ თან გაიყოლებს. წუთისოფლის დაცემულობაში და წარმავლობაში ის არ დატოვებს ამ ღირსებებს, მაღლდება რა წუთისოფლზე და მარადისობას ესწრაფვის რა, წუთისოფლისგან რაც შეიძლება რომ თან გაიყოლოს მან მარადისობისკენ, ანუ რაც კი წარმომავლობით მარადიულია და ნებისმიერი სიკეთე მარადიულია თავისი წარმომავლობით, აი ამ სიკეთეებს მოიხვეჭს, შემოკრებს, ყოველივე ამით გამშვენდება და საღვთო ცოდნით და სოფლიური ცოდნით, ანუ ორმაგი ცოდნით, ორმაგი სიბრძნით დამშვენებული მოღვაწე, სათნოებით სრულყოფილებას მიღწეული გამწმენდელობითი გზის შედეგად და ღვთისჭურჭლად ქცეული, რადგანაც ამგვარი გამწმენდელობის შედეგად ღირსი გახდა რომ მიეღო ღვთიური გამობწყინება, ანუ ყოვლითურთ გაბრწყინებულიყო მისი სულიერება, როგორც მანათობელი ვარსკვლავი, როგორც მე ჩირაღდანი, უკვე ვალდებული ხდება რომ სხვებს გაუნათოს გზა იქითკენ, საითკენაც არის თვითმისი პიროვნული მიზანსწრაფვა, თვითმისი პიროვნული სვლა, მარადიული წინწვდომა, ანუ ეპექტასისი, რომელ ტერმინზედაც და ამ ტერმინში ნაგულისხმევ მოძღვრებაზე და ჩვენ არაერთგზის გვისაუბრია. აი ყოველივე ამ მცირე და საფეხურებად გამოსაყოფი უმნიშვნელოვანესი ეტაპების ხარისხების განულელი მოსე დგინდება რა ერის წინამძღვრად, ამ ერის აღთქმული ქვეყნისკენ 40 წლის მანძილზე უდაბნოში, უმძიმეს პირობებში მატარებელი, 8 წლის არნახული შემართებით აღმსრულებელი და მოთმინების, უმწვერვალესი მოთმინების მაჩვენებელი, ღირსი ხდება განხრობის მესამე საფეხურზე ასვლისა, მესამე ხარისხის დატევნისა, რაც თავისთავად ეკლესიის მამათა სწავლებით ადამიანური ქმნილებისათვის განხრობის მწვერვალია. მაგრამ ამ საკითხზე ჩვენ ამ მესამე ეტაპზე კონკრეტულად უკვე შემდგომ შეხვედრაზე ვისაუბრებთ. მადლობთ ყურადღებისათვის.